ქუთაისში თეატრალურმა ფესტივალმა აიღო სტარტი. ფესტივალი ლადო მესხიშვილის სახელმწიფო თეატრში, ამავე თეატრის სპექტაკლით სიმართლე გაიხსნა. ეს იმ წისკვილზე ასხამს, როგორ უნდა იცოცხლოს და ხვალ უკეთეს იქნეს თეატრი. და ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ, მაშინ გავაკეთეთ, როცა პანდემიის დროს აი აქ გარეთ ვიმუშავეთ, ხო გახსოვთ? და ეხლა შევდივარ თეატრში და 250-280-მდე მაყურებელი რო ნახავს, აი ახალი ეტაპი იწყება სიცოცხლის და მინდა რომ მაყურებელი მისი უდიდებულესობა კმაყოფილი დარჩეს და ძალიან დიდი იმედით უყურებ, როგორ ჩატარდება ბოლომდე, რა იქნება, როგორ იქნება. ბოლსა მთელს იმერეთს და განსაკუთრებულ თეატრალურ საზოგადოებას, დღეიდან იწყება უკვე მე-12 იმერეთის თეატრალური ფესტივალი, რომელიც აერთიანებს იმერეთის თითქმის ყველა მუნიციპალიტეტის თეატრალურ შემადგენლობას და ეს უახლოესი დღეების განმავლობაში ჩვენ გვექნება და ჩვენს მაყურებელს მეტნიერება, რომ ძალიან ბევრი საინტერესო წარმოდგენა ეხელოს. ფესტივალი პირველი ივლისის ჩათვლით გაგრძელდება და მაყურებელს საშუალება ექნება სხვადასხვა თეატრალური დასების მიერ წარმოდგენილ 13 სპექტაკლს უფასოდ დაესწროს. ფესტივალში მონაწილეებს სპეციალურად მოწვეული ჟიური შეაფასებს. გაიცემა შესაბამისი ნომინაციებიც. აღმოჩენებს ველოდები პირველ რიგში. მე ყოველთვის ამ ფესტივალით იმიტომ ვარ მოხიბლული, რომ არის უშუალო ხელოვნება, გულწრფელი და ყველაზე დასაფასებელი ადამიანები ქმნიან იმ პროდუქტს, რომელსაც ჩვენ ნახულობთ ამ ორი კვირის განმავლობაში. ამიტომ ველოდები ახალ აღმოჩენას, ახალ სახეებს, ველოდები სიახლეებს და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მოლოდინს გამიმართლებენ. თუ რა იქნება პრიორიტეტული ჟიურისთვის, ამის თქმა ძალიან მარტივია. მხატვრული ხარისხი, ნაწარმოების გააზრება, მსახიობთა ანსამბლი, აი ეს არის ყველაზე მთავარი. მნიშვნელოვანი არის მისი ჩატარება ჩვენთან. სამწუხაროა, რომ ეს ერთი ფესტივალი არსებობს ქუთაისში. ქუთაისი ძალიან დიდი თეატრალური ქალაქია და მე ვიტყოდი, რომ მას აუცილებლად ჭირდება რაღაც კიდევ უფრო სერიოზული საერთაშორისო პროფესიული ფესტივალი, თუმცა ეს ფესტივალი არის ყველაფრის საწყისი ამ ეტაპზე და ძალიან დიდი მნიშვნელობა გააჩნია ზოგადად თეატრის არსებობისთვის, მაყურებლისთვის და ქალაქში ასეთი საზეიმო ვითარების განწყობისთვის. ფესტივალი იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის, იმერეთის რეგიონების, მუნიციპალიტეტებისა და ქუთაისის მერიის თანადაფინანსებით იმართება. ფესტივალ საფუძველი 2022 წელს ჩაეყარა, თუმცა რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ ტრადიცია 2012 წელს აღსდგა. მას შემდეგ ქუთაისი იმერეთის თეატრალურ ფესტივალს ყოველწლიურად მასპინძლობს.